მარტო ამჟამად დაჩეხილები ექიმებიდან არანაირი ყურადღება არ აქვს ფსიქიატრულსაც წამლებს ვიტყვი რომას არ მაძლევენ რაც კანონით მეკუთვნით ჩვენ გამენიკო გოჩამ სამხანომა დალია შიცი სამალი 210 ცალ უგონოთ არის სასტრაფო მოდის არ ვიცი რამდენ ხანში მო უგონოთ აგდიაგერ პოზი აგდია ჩემი გამენიკი უგონოთ აი რო უყურე პოზზე ფართხალოს ექიმს დაუძახე ჯერე არანაირი ყურადღება არა სალკაშვილის დროს არ ხდებოდა ეგეთი რაღაცა და თუ ყურადღება ჩვენ არ გაქვს ჩვენი გამენიკი დონემდე ვარ მისული რომ თავები ჩამოვიკიდოთ ძიმე ვითარებაა მე დაწესებულებაში არის აბსოლუტურად ტვილი მე 6 დაწესებულებაში დღეს არის ისეთი წესრიგი როგორც არ ყოფილა არასდროს თუმცა წესრიგი ძალადობის გარეშე მეორე ყველა ადამიანს ვისაც ჭირდება მკურნალობა მიეწოდება ადეკვატური მკურნალობა და ვერცერთი ადამიანი ვერ მიიღებს იმაზე მეტ ფსიქოტროპულ ნივთიერებას ვიდრე მათ უნიშნავენ ექიმები დანიშნულების გარეშე და ექიმის დანიშნულების ზემოთ ვერ მიიღებს ვერან ვერაფერს ნებისმიერ ადამიანს რომელიც იყენებს თვითდაზიანებას ექცევა ყურადღება ზოგადად, როცა ჩვენ დავიწყეთ მუშაობა დღეში 20-30 თვითდაზიანება იყო. დღეში 20-30. ეხლა კვირაში უფრო ნაკლები თვითდაზიანებებია, ვიდრე მანამდე იყო.